ინციდენტით დასრულდა 19 არხის დაადამღები ჯგუფის მცდელობა ზურდიდში დასაუბრებოდა ბერთა ცობეხიას ოჯახის წევრებს. ჩვენს კორესპონდენტს ლაშა ზარდინავას ბრალდებულის დედა თავს მაშინ დაესხა, როცა ჟურნალისტი მათი სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე სახლში შესვლის ნებართვას ელოდებოდა. დამტრეულია და მწყობრიდან გამოსულია აპარატურა, ნაცემია ჟურნალისტი. გარდა ამისა ცობეხიას დედა 19 არხის მიკროფონი გაიტაცა და ის მხოლოდ რამდენიმე წუთის წინ დააბრუნეს, ასევე დამტრეული. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ზურდით დეტალებზე ლაშა ზარდინავას აუბრებს. ლაშა, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით სოფო, ჩვენ ვცდილობდით ნათესავების საშუალებით, სადაც ამჟამად ცობეხიების ოჯახი ცხოვრობს, დაგვედგინა რაიმე ფორმით გააკეთებდა თუ არა ოჯახი რაიმე სახის კომენტარს. მიუხედავად ამისა, ჩვენი მცდელობისა, ჩვენ მივიღეთ აბსოლუტური აგრესია ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც ნათესავისგან ველოდებოდით რაიმე სახის პასუხს. მათ მოითხოვეს კატეგორიულად, რომ დაგვეტოვებინა ტერიტორია და უნდა აღნიშნოთ, რომ ეს ტერიტორია არ იყო არც ეზო სახლი, სადაც ისინი ცხოვრობენ, და არც ბინაში არ ყოფილვართ ფიზიკურად, იყო მიმდებარე ტერიტორია. თუმცა ამის მიუხედავად მათ განაცხადეს, რომ არანაირი სახის კომენტარს მეცხრე არხთან კონკრეტულად არ გააკეთებდნენ. მისი ნათესავის პარალელურად ჩვენ გადამღებ ჯგუფს თავს დაესხა დაკავებული ბექა ცობეხიას დედა რიმა ცხაკაია, რომელმაც, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ცხობრიდან გამოიყვანა ჩვენი გადამღები აპარატურა. ამის გარდა ფიზიკური შეურაცხყოფა მომაყენა როგორც მე, ისე ჩვენს ოპერატორს. ის ცდილობდა ცხობრიდან გამოეყვანა მანქანაც მას შემდეგ, რაც ქვები დაუშინა ავტომობილს, რომლითაც ჩვენი გადამღები ჯგუფი გადაადგილდებოდა. ერთადერთი ამბავი, რაც ამ ოჯახში მისვლის შემდეგ ჩვენ დავადგინეთ, ის არის, რომ ბექა ცობეხიას დედამ საკუთარი შვილი პოლიციაში საკუთარი ხელით მიიყვანა. ლაშა, რა ვითარება არის ამ წუთში სამეგრელოში, სად იმყოფებიან დაკავებულები? რაიმე დეტალებით, ახალი დეტალი ხო არ გახდა ცნობილი საქმეში? რაიმე სახის ინფორმაცია ჯერჯერობით არანაირი დეტალი, სხვა დეტალები არ ხმაურდება საქმის სოფო. იქედან გამომდინარე, რომ პოლიცია აბსოლუტურად ასაიდუმლოებს ყველა დეტალს, და მათ შორის მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ მანამ რამოდენიმე საათის განმავლობაში ზუგდიდის პოლიციის სამმართველოსთან ველოდებოდით ბექა ცობეხიას დედას, და სწორედ მისგან გვინდოდა მიგვეღო რაიმე სახის ინფორმაცია. თუმცა ეს ქალბატონი პოლიციის ეზოდან სავარაუდოდ გააპარეს მანქანით, და მხოლოდ ამის შემდეგ ვეცადეთ ჩვენ, რომ მათთან სახლში მივსულიყავით. ჯერჯერობით მხოლოდ ის არის ცნობილი, რომ ეს ადამიანები დაიკითხნენ და დაკავებულები არიან ბექა ცობეხია მკვლელობის, განზრამკვლელობის მუხლით, ხოლო მეორე დაკავებული ნიკოლოზ ტაბაღუა თანამდებობის ბოროტად გამოყენების მუხლით. რა გინდათ, რა? რაზე მოდიხართ? მე მთავრობას ჩავაბარე, ჩემი შვილი. ჩავაბარე. მე მთავრობას ჩავაბარე და წადით, გამომშორდით. მომშორდით, არ მინდა თქვენთან ინტერვიუ. მომშორდით, ჩემი შვილი, ჩემი ხალი ჩავაბარე. არი ნერვიული. წადი, მომშორდი მეთქი დაუბლები. ჰალო. წადი. არი ნერვიული. გადი აქეთ. არი ნერვიული. გადი. არი ნერვიული. გადი. არი ნერვიული. გადი. ერთადერთი, რაც ამ დროისთვის შეიძლება ვთქვათ, რომ ის არის, რომ გიორგი ფოჩხვას ოჯახსაც იგივე ინფორმაცია აქვს, რაც გავცელდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მეშვეობით. სხვა დეტალების გახმაურების შემდეგ ჩვენ შევეცდებით ჩვენს მაყურებელს ამის შესახებ მოუყვეთ. სოფო, დიდი მადლობა. პირდაპირ ეთერში ლაშა ზარდინავა საუბრობდა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ბრალდებულ ბერთა ცობეხიას დედა 19 არხის დაადამღებს ჯგუფს თავს მაშინ დაესხა, როცა ისინი სახლთან ახლოს იმყოფებოდნენ და სახლში შესვლის ნებართვას ელოდნენ.